მე ვარ ნანა ტაპაიძე, ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი. ვაქცინა გავიკეთე მეორე 5 ივნისს. მე არ მივეკუთვნები იმ კატეგორიას, რომელიც ვთქვათ ელოდებოდა, აკვირდებოდა, ვთქვათ, აი რა მოუ ადამიანებს, ვისაც ვირუსი შეეყარა, ან იმ ადამიანებს, რომლებიც გაიკეთებენ ვაქცინას, ხო? აი ასე არ შემიხედავს ამ პროცესისთვის. ჩავთვალე, რომ ეს არის საჭირო, მე ვენდობი მეცნიერებას, არასოდეს უსმენ შეთქმულების თეორიებს და ამიტომ გადავწყვეტე, რომ აი იმუნიზაციის პროცესში ყოველგვარი რთული მიდგომების გარეშე იმ თავითვე ჩავთვლიყავ. ვაქცინის გაკეთების შემდეგ მაქვს, რა თქმა უნდა, მაქვს დაცულობის გრძნობა, არა მხოლოდ ჩემი თავის დაცულობის გრძნობა, არამედ გარშემო ადამიანების მიმართ იქნება, ახლობლები იქნება, თუ შემდგომ შემთხვევითი ადამიანები, იმიტომ რომ ჩვენ არც კი ვაცნობიერებთ, რამდენად ინტენსიურია ჩვენი ურთიერთობები. და აიხლა დგას ეს საკითხი, რომ ამაზე ვიფიქროთ, შეიძლება უბრალოდ ერთი ხელის ჩამორთმევა, ერთი ადამიანური ჟესტი, მიახლოების ფიზიკურად ადამიანთან იყოს სავალალო შედეგის მომტანი. და აი რაღაც ჩემს ინდისთან შვიდათავარ, რომ ვამბობ ხომ მე ვაქცინირებული ვარ. მაქვს თავბეჭდილება, რომ სახელმწიფო პოლიტიკა ამ საკითხთან დაკავშირებით არათანმიმდევრულია სიტუაციური გარემოების მიხედვით. რამდენ სტატისტიკა, ვთქვათ, რამდენად დამძიმდება, ან როგორ რაღაც ლავირებასთან უფრო გვაქვს საქმე, ვიდრე თანამედროვე პოლიტიკასთან. მე მგონია, რომ ეს პოლიტიკა უნდა იყოს უფრო გამჭვირვალი და რაც თავარია, არადაგვიანებული, თორემ შემდეგ უკვე, ვთქვათ, გატელევიზორებულ შოუს, რომ ვიღაც პოლიტიკური პირები იკეთებენ აცრას, უკვე უკან მიდევნებული სანთელივით არის და ამას შედეგი არ ფიქრობ, რომ არ ექნება ისეთი, როგორიც შეიძლებოდა თანამედროვე პოლიტიკის და მკაფიო პოლიტიკის პირობებში ქონოდა. მე მგონია, რომ ეს მრავალმხრივი ინტენსიური ჩართულობა არის საჭირო. იმიტომ რომ ადამიანებს მართლაც ჭირდება დახმარება, მე იმ ადამიანებსაც მისმის, ვისაც ეშინიათ, ხო? და არც იმ ადამიანების შიში არ არის ალბათ არაკონსტრუქციული ამ მხრივ, ხო? და შიში საერთოდ არ არის არაკონსტრუქციული ამბავი. ხო, ამიტომ ის კი არ არის თავარი, ვთქვათ, რომ აი ნახეთ ადამიანების დიდი ნაწილი აი ესე არის განწყობილი, არამედ როგორ შეგვიძლია ჩვენ შემოვუაროთ ამ პრობლემას და ამისი მექანიზმები არის ბოლოს და ბოლოს. ახლა მეცნიერული სასწაულების ეპოქაში ვცხოვრობთ და ყოველი ჩვენგანი მეტნაკლები აუცილებლობის და შესაძლებლობის პირობებში სარგებლობთ ამ მეცნიერული მიღწევები და ამიტომ ესეთი თბილი ადამიანური და კეთილგანწყობილი კომუნიკაციის პირობებში და საღი მიზნის და ინტერესის პირობებში სრულიად შესაძლებელია, რომ ყოველგვარი მკლავის გადაგრეხისა და თქვათ ირონიის და ასე შემდეგ აგრესიის გარეშე ადამიანები დავარწმუნოთ იმაში, რომ ვაქცინაციით ისინი იცავენ საკუთარ სიცოცხლესაც და სხვის სიცოცხლესაც. გამაერთიანებელი რაც ადამიანებს გვაქვს არის ის, რომ ჩვენ გვაქვს მოთხოვნილება იზრუნონ ჩვენზე და ვიზრუნოთ სხვაზე და შეიძლება, რომ ეს ვაქცინაციის პრაქტიკა გამოვიყენოთ ორმაგი მიმართულებით, რომ იზრუნეთ ჩემზე და მეც ვიზრუნებ თქვენზე.